დიდი ხარბეთკი და მართა ეს ეხარდა აი მე გამახსენდა ახა 2013 წლის გაზაფხულზე იყო რაღაცა აი რიგაში თუ რაღაცა იყო არჩევნები და ხალხო აი ეს რო არის ჩახშენებელი ხარხნის წინ და იბარა ჩემი გადამღები ჯგუფი ყახავდა მე მანქანით მივიყვანე და დათო გაჩვენებო აი ტოვილები ხო პირუტყულ მდგომარეობაში არიან აი ხა აქ ნახე რა მდგომარეობაში არიან ხახრის სამქროს რაღაცა საკუჭნავებში იყვნენ და უბრალოდ ეცე 5 მეტრი სიმაღლით ფარდები ქონდა და აღარ მახსოვს 40-50 ოჯახი ცხოვრობდა ერთ-ერთი საშინელება იყო ხახანო არ დამავიწყდება რა გაახიახა ეს ბიშა წავიდა ხო 8 წელია ხარ რა არის ეს რაც დღეს გააკეთეთ ხახა ამან გადაფარა ყველაფერი სისასტიკე იყო ბოროტი განზრახვა იყო ჭკუის და სწავლე იცი რა არის ხო იცი აი არ ვიცი ცხოველებთან შედარება უფრო ადეკვატური არა რომ ერთს რო უკვეს ზაგლი რო სხვები გაიტრუნა ამათ ვერ გააჩერებ და ეს კადრები მინდა ნახოთ ხალხო ნუ რა იყო 1000 პოლიციელი და იცი რა არის ჩვენ ქართველები ცოტა რაღაცნაირები ვართ სისტემა რა უქნეს ამ პოლიციელებს გახსოვს არ არის ნუ აქამდე გინდათ რომ მიიყვანოთ საქმე. ხახა შენ შევასება. მეორე ეთერში გადის ეს კადრები და კარგი იქნებოდა ჩვენ ტელემაყურებლებს მე ხვალზე გაჩეილება ამ გაკეთება რომ ანახოთ შიგნით რა ხდება ეს დარბევა ერთი მხეცობა ივანიშვილის სახია ნამდვილად ლევანს ვეთახმები მაგრამ მეორე არის რომ ბევრმა არ იცეს მე სანამ პოლიტიკაში არ ჩავერთვებოდი ხო ხა მე ჩემს მეგობრებში ახლობლებში ნათესავებში ამას ვერ ხედავდი სად ცხოვრობს ის ხალხი უნდა ანახო ამ ადამიანებს ამ შენ მაშინ მე მოგიწვი ეთეს და კარდონებში ცხოვრობენ ჩვენ ეს გვინახია რაღაცა 30 წლების შეერთებულ შტატებში გადაღებულ ფილმებში ან ბრაზილიაში რომ უყავს ქალაქები არის და ეს ისე არის განლაგებული საქართველოსში ეს გეტოები ეს არის მე-13 ქალაქი როა მე-13 რაიონი როა კიდე ფრანგულ კინოში რომ ამას ვერ დაინახავ ტრანსპორტიდან ან სადმე თუ მიდიხარ ოფისში ან მაღაზიაში სპეციალურად უნდა შეხვიდე ის ციფრი რაც თქვენ თქვით გაიზარდა უკვე თბილისში რამოდენიმე 10000 ადამიანი ცხოვრობს ჯუნგლებში და ვისაც აინტერესებს მე შემიძლია ექსკურსია მოუწყო რაც თქვენ ბძანეთ ის ერთ-ერთი ასპექტი არის როდესაც 30-40 ოჯახი სარგებლობს მაგალითად ერთი ტუალეტით აბაზანა საერთოდ არ აქვს და სადღაც ტყეში მიდიან და კანალიზაცია რო გამსხტარი იყო რომელიღაც სამქროში და ყარდა იქ უამრავ ღია ნახევრად გადახურული დღესაც ჩანდა ხო იქ კალაძემ რო თქვა დამთავრებელი არისო კალაძეს და მილიარდელებს რა თქმა უნდა დამთავრებული გონია ევრო რემონტს რო გააკეთებინები იმ ხალხისთვის ის დამთავრებულია. სარეცხი არის გაფენილი და ცხოვრობს ადამიანი და ბავშვთან ერთად არის მოსული და რას ქვია დამთავრებული იმისთვის ის დამთავრებულია პოლიციამ. აი ეს არ უნდა გამოეგდო. უნდა ეთირავათ სულ ყველას ტელევიზიაში მეურე და აი ამას ხოლმე რომ მოაწყვეთ ექსკურსია მე დაგიხმარებით უამრავი ლოკაცია ვიცი. აი გავაკეთე ხვალზე თუ გინდათ ექსკურსია რომ ბევრმა თბილისელმა არ იცის ეს. ბევრმა საქართველოს მოქალაქეებს არ იცის რომ ჩვენთან ადამიანები ცხოვრობდნენ ღიაცის ნახევრად ღიაცის ქვეშ ეკალბარდებში. ეხლა რა შეიძლება თვითონ ამ პრობლემას აბა ერთ ფაქტს გეტყვი ეხლა განაიმიტომ რომ ქობულეთელი ცოლი ყავს. ხალხო ველოსიპედით დავდივარ ხოლმე ბათუმში. შემზარავი კადრები მან გადაღებული. გარაჟებში ცხოვრობს ხალხი და ნესტია იქ ხალხო ნესტი არის და ბეტონზე ცხოვრობენ და დავთვალე რაღაცა ქუჩა დამავის და ღმერთ აი ეს რაღაცა ხოფის ბაზრობის უკან кошмарია ხალხო кошмарია ბავშვები დადიან და მოძრაობენ იქ აი ბეტონში არ შეიძლება რადიკულიტი აეკიდება ყველას იქა და 2700 ოჯახი ყოფილა აი ეს გარაჟი ეს დიდი ქალაქების პრობლემა არის და ყველა ქვეყანა ამის და ქუთაისში არ ამგონია რომ ამდენი იყოს ნუ ქუთაისში უკვე არის ვიცი მაგრამ თბილისში არის ბათუმი და მეორე ქალაქი უკვე ხდება მოსახლეობის რაოდენობით ქუთაისი არის მაგრამ ზოგადად მატების ტემპით ბათუმი არის მეორე ადგილზე ამიტომაც მეორე ყველაზე დიდი რაოდენობა არის იმაში რა ქვია ბათუმში ეხა ამისი მე რაც მინდა ყველაზე პირველი ორი მხარე აქვს ამას ერთი არის თვითონ სოციალური ეკონომიკური და რა არის ეს პრობლემა მაგრამ მანამდე მინდა აი რაღაც მორალურ მხარეზეც ერთი ორი სიტყვა თქვა რომ გადავხედე დღეს ეხა სანამ აქ წამოვიდოდი ქოცებს როყავთ ეს თავიანთი 1500 ლარიანი გამправებლები იმათ კედლებს ერთ სიტყვას არიგებო ვითომ არიცია ეს ჩრდილო კორეაში რა ხდება იციან კუბის ამბებს მიმოიხილავენ ტრამპსა და იმას შორის რა ხდება ელექტროლურ კოჯერში რა ამათი სულელი თავის ამბავი ეს გასარჩევი არის იმას განიხილავენ და არც ერთი ამ საკითხს არ განიხილავს არც ერთი კოცი ახლა ერთი კოცის კომენტარი შეხვდა კიდე რომ ისო ეგ კონკრეტული ოჯახიო არ გამოუსახლებიათო თუ იცითო ეს ხალხი კოცები ამათთვის არის კომპლიმენტი ეს ხალხი არიან პილატეები ეს ის ხალხი არის რომლებიც ჩვენ გვამუნათებდნენ რომ იქ რატო გახართ იმასთან მაგიდაზე რატო ზიხართ იმას რატო უერთდებით იმასთან ერთად ამას რატო აპროტესტებ
და ეს ხალხი ზოგი 20 ლარის და ზოგი 2000 და რამშტოლობა აქვს ზოგი შეიძლება მილიონის გამო პირში წყალს იგუბებს და ვითომ ამათ ანაღლებთ ეხლა რო იძახიან ხოლმე რომ ნაცების დროს რასისტასტიკე ხდებოდა ნაცების დროს თუ გეწოდებოდა თაბუკაშვილის დანგრეული თაბუკაშვილის მაცხოვრებლები რომლებიც ყველა მდიდარი ხალხი იყო და ყველა კომპენსაცია მიიღოდა ერთი საათი არ გაუტარებია ქუჩაში ეს ხალხი არ გეწოდება ეს საცოდავი ოჯახები რომლებიც სასახლეებში არ არის ეს არიან მე მინდა ამათ უთხრა რომ აქ ლევადმა თქვა სწორად რომ ბიძინა ივანიშვილი როგორც ნამდვილი ქველმოქმედი ეგარიო იქ ბულდოზერი არისო და არა მარტო აი ყველა ვინ შემოხაზეთ 51 ნომერი არჩენები თქვენ ყველა გამოასახლეთ ეგ ადამიანები თქვენი ძახილით რა მნიშვნელობა აქვს რითი გაამართლებთ ამათ რომ ნაცები არ მოვიდნენ თუ კუკავა არ მოვიდნენ თუ ლეიბორისტები არ მოგწოს თქვენ ვინ შემოხაზეთ 51 ნომერი რის გამო არა აქვს მნიშვნელობა ფულის გამო თუ საკუთარი შეგნებით თქვენ ყველა მის ოჯახები გამოასახლეთ და ხართ პილატეები პილატესაც მოყვა 4 შვილის ასე გავაკეთე დაგპირდნენო გაგიფორმებთო მიწესო ჩანს რიმკაც მე კი არ მოყვა და გამოტელევიზიამ გადასცა თვითონ სოზარ ზუბარის დაპირებები მაგრამ მე მინდა რომ ეს მორალური პასუხისგებლობა იგრძნოს ყველამ რომ ვინც მართლ რეჟიმს ხმას აძლევს რეჟიმის ყველა დანაშაულობებზე არის პასუხისგებელი და ყველა მოწებმა უნდა იცოდეთ რომ თქვენ ხართ ჩვეულებრივი წამებლები და გამოსამხლებლები რომელმაც ის ოჯახი დააყარეთ ქუჩაში რატო? იმიტომ რომ ზოგს 20 ლარის მაკარონი მოგცეს, ზოგს 1500 ლარიანი სამსახური, ზოგს მილიონი ტენდერი. აი არის ამაზე საუბარი შეცდა, არა აქვს მაგრამ ეს არის დასაწყისი დათო. ეხა შეჩერებული რაც იყო ეს გამოსახლებები ბანკებისა და ამ საკრედიტო ინსტიტუტების მიერ, ეს უყველა დაიწყება ეხლა. და ყველა ამ დანაშაულზე ბუნებრივი ამ ხალხმა პასუხისგებლობა უნდა გაიზიაროს, იმიტომ რომ ხშირად რომ მორალური პიედესტალიდან უნდა თხოლმე ლაპარაკი, რომ ვითომც იმიტომ მისცეს ხმა, ესე იგი ქართულ ოცნებას, რომ რაღაც შეშინოთ. არა, საკუთარი კომფორტის გამო მიეცით უყველა და თქვენი კომფორტი კომფორტია და ის ხალხი რადგანში ჩააგდეთ, ფეხებზე კიდიეთ, ამიტომაც ყველა ვინც ამ თორობას ხალს უწერთ, უჭერთ ყველანი ხართ კოლექტიური პილატები. ცოტები არიან, ახლა რა არის ეს? ცოტანი ვართ ქართველები. ეს ჯანღონიც ავსე კაცი იყო 4 შვილი აჩუქა ქვეყანა ვალდებულია საკანონია ამაზე ხო იცით გზანის გამგებელმა თუ რომელიღაცა მოხდა რასაჩენდი მაგდეშვილი ანუ პირუტყია ვიღაცაი მაგაზე მართა ისადე და სატირებელი მაგრამ რა ხდება ეს ანტი ეს კანონი ხო არსებობს დისკრიმინაცია ანტიდისკრიმინაცია ჩაგრავთ 4 შვილის ოჯახს ვალდებულია გამგეობა აუქირაოს ვინ? ეხლა მაგ საკითხზე გეტყვით. კალაძე ვილაპარაკა ტყუილები 100%-ის გამოვიდა. ჯერ ერთი, ჯერ ფაქტებზე მინდა ვთქვა, მე კომენტარს გავუკეთე. პირველი ტყუილი რაც კალაძემ თქვა, რომ თურმეო თავში საფარი აქვს დედაქალაქის მერეს ტყუილია. ტყუილია. საუბარი არის ბომჟების კარავზე. სა რაღაც თავში საფარს ეძახენ აი ამ კარავს, იცით ეს თქვენ? სადაც ბომჟები ღამეს ათევენ, კი არა, ცხოვრობენ ღამეს ათევენ და თურმე დედამ და შვილმა იმ ბომჟები რომ ღამეს ათევენ კარავში ამას ეძახის თავში საფარს. არა, არა, როიცოდე ბომჟები ხო იცი რა აბრივიატორ რასაც შევარ. იქ უნდა იწვნენ მაწანწალები. მაგას გეუბნები ხო ვისაც ღამის გასაცევად შეიძლება ის საცხოვრებელი კი არ არის ღამის გასაცევად სეზონური არის ქანაც ბატონო ეს ზამთარში არ გაიყინოს გაიყინოს თორე იმათაცალებს ახში არ შეიძლება მეოჯახები რაც იყო რომ ჩვენო ამ ხალხსო ამ კატეგორიასო თბილისის მერიაშიო 7 მილიონი გვაქვს გამოყოფილიო რომლითაცო უქირაობთო საცხოვრებელ ფართებს ესეც არის ტყუილი ეს არის ქართული ოცნების საერთ ანუ სამი თვით ხდება ამისი გამოყოფა და ის სამთვიანი დაფინანსებაც რომ მიიღო ჯერ ერთი 300 ლარიანი ბინა უნდა იქირაო და არც ისე ადვილი არის ეს თბილისში ესა ნუ კაი დაუშვოთ ეს იშოვე ეს ხო არ გონია რომ ეგრევე იქირაობენ უნდა მიხვიდე ქართული ოცნების ოფისში დაგიწეროს მაჟორიტარმა ესე იგი რეკომენდაცია რომ კარგი საიმედო კოცი ამორჩეველი არის თორე ეს ავტომატურად კი არ ხდება მე ვიყავი თვითონ საკრებულოს წევრი და ძალიან კარგად ვიცი ეს რამხელა ბარიერებთან და რამხელა ბიუროკრატიასთან არის ანუ ეს არის ტყუილი არანაირი ესეთი სისტემა ისაც დაიანგარიშა 7 მილიონი ლარი ეს არის რა თქმა უნდა ფიქცია ამ პრობლემის გადასაწყვეტად ეხლა რაც შეეხება თვითონ იმ სამართლებრივ დემაგოგიას რომელიც ასევე ვისმენთ აი ამ კოცგამправებლებისაგან რომლებიც ეხლა რო თურმე ეს ყოფილა უკანონობა და ძალიან კაი კომენტარი ქონდა ბერს რომ ბიჭო თქვენ ხო სულ ყველაფერში მართლები ხართო კანონი ისე აქვს მოწყობილი რომ ესე იგი მილიარდელმა ბიძინა ივანიშვილმა ერთ ლარად ჯიბეში რო ჩაიდო თბილისში სამეგრელოში იმერეთში ადიგენის რაიონში ქონება ეს კანონიერია მართლაც კანონიერია იურიდიულად რო ვთქვა ფორმალურად ეს არის კანონიერი და საწყალმა ადამიანმა რომელსაც ყოველთვიურად ყვებისთვის შეიძლება 100-150 ლარი აქვს და აღარჩება ბინისქირი კომუნალურ გადასახადებზე საუბარი არ არის იმან რომ სადღაც თბილისის გარეუბანში სადღაც მგლები ყმუიან და ტურები და არავის არ ჭირდება იქ რომ აშენ საქმე თუ დააკვირდით თქვენ ასახლები არის 10-15 კვადრატული 20 კვადრატულის ოთახები რო არის იქ რო თურმე ესე იგი აგურები დადგას
ის თურმე ყოფილა დანაშაული. ეს არის ურცხობა და მე გეტყვით იმ ხალხის დანაშაული რა არის, რომ ეთქობა ქართული ოცნების ოფისში არ გატარდნენ, იმიტომ რომ ეს პროგრამა ამ ხელისუფლებასაც და დღევანდელ ხელისუფლებასაც თვითონ აქვს ასე ვთქვათ დეკლარირებული, რომ ერთლარად სიმბოლურად ხდება მოსახლეობისთვის ქონების გადაცემა და ეს თუ კრიმინალი არის, ბატონო დავით, თბილისის აი სულ მინიმუმს ვიტყვი, მესამედი ფლობს ასეთ ქონებას. წელი ნახალოკა საერთოდ იცით რომ ენერგია გაშენებული და ეს უბრალოდ ამ ხალხისთვის ამ ქონების დაკავონება ხდება ასეთნაირად რომ იქ უნდა ოცნების ადგილობრივმა პარტიულმა უჯრედმა მივიდეს თქვა რომ აქედან 50 ხმა მოდის მე ეს საბუთები მია ქალაქის მერიაში და ხდება ეს ხალხი უბრალოდ ამ სქემაში ვერ ჩაჯდა ვერ მონახეს პატრონი ამ საწოლებს მე ხდებოდა დევნილებისთვისაც საცხოვრებელი ფართების რომ მოიტან გარანტირებულ ხმერს გაკეთებ ამას რა ნამუსით ლაპარაკობენ რომ ეს არის უკანონო, როდესაც კიდე ერთხელ გეუბნებით მესამე თბილისი ცხოვრობს დღეს ზუსტად ასეთ და საერთოდ სწორი ხა ნახალოკა ესეა ხო რა მარტო ნახალოკა ბანდა დავით უამრავი ქონება ხა მე 4 წელი ვიყავი საკრებულოს წევრი და როცა არ ვიყავი მაშინაც ვაკვირდებოდი ამ პროცესს თვითონ შეგიძლია ახალი ამბების გამოშვებები ნახოთ ეს მუდმივად მიმდინარეობს ეს პროცესი ოღონდ კიდე ერთხელ გეუბნებით რომ ეს ხდება მხოლოდ აი ესე იგი საარჩევნო ის მას უნდა მოაწერო ხელი და ბატონ ყმობას უნდა გახდე ქართული ოცნების ყმა თორე რა განსხვავება არის ამი ხსნან ესე იგი რო იყოს ექშენ რო თქვას ვინმემ რო იქ რაღაცა იყო ადრე რო კლინიკიდან მოასახლეს ან რაღაც სკოლიდან რომ ეს სახელმწიფო შეჭirdება ან რაღაცა სტრატეგიული პუნქტი ან ნახეთ ხო რა ადგილასაცა მაგაზე უკეთესისთვის რისთვის გამოიყენებ ამ ფარც რომ იქ სწორედაც რომ ესე იგი ადამიანები დაუსრულებელია ეს არის ესეც უნდა ვთქვა ამ საკითხის გადაწყვეტა ეს არ არის ჩვენი მოგონილი თელს ევროპაში ხდება საკითხების გადაწყვეტა ასე ამას ქვია სოციალური საფლები საჭირო პერიოდში ამას ერქვა საბინაო ფონდი და ყველა მილიონიან ქალაქს არა მარტო მილიონიანს დიდ ქალაქებს ამდაგაც ბატონ პარიში ბატონ დავით თავისთვის კი არა აქვს მარტო იცით ალბათ ხერო საფრანგეთში აქიდან რომ ქართველი ჩავა ერთი არის კარანტინი შეიძლება ყველა ცხოვრობს ბინებში რომელიც არის სახელმწიფო საკუთრება მათ საკუთრება კი არ არის რომ ადამიანებმა ქუჩაში არ იცხოვრონ რა თქმა უნდა ეს არის აუცილებლად გასაკეთებელი რომ ამასაც რომ გააკეთეს პრივატიზაცია ჩვენი ველური კაპიტალიზმის პირობებში ქალაქს ეს ჭირდება ამაზე ვსაუბრობ მე რამდენი წელია და 2013 სოციალური სახლი რაც არსებობს ორი სოციალური სახლი არსებობს საერთოდ თბილისში ერთი გააკეთა შვეიცარიის გამოყოფილი და მეორე გააკეთე პირადად მე კოჯორში რომელიც ეხლაც ფუნქციონირებს სხვა შორის რო არ დაუკარგო ღვაწლი სერგენკო გამ დამეხმარა მაგაში თუმცა იდეა და პროექტი ჩემი იყო და ოღონ ლოკალური არის ეს 20-30-მდე ოჯახი ცხოვრობს იქ სულ და ამისი გაკეთების რესურსი დედაქალაქს აქვს, მაგრამ ფულს ხო ვერ გააკეთებენ. ის კოჯრის სოციალური სახლი მე და სახელმწიფოს ერთად დაგვიჯდა 0 ლარი და 0 თეთრი. აჰა. შვეიცარიის თავრობას ეგ ფული დაუჭდა, იმიტომ რომ ახალი ააშენეს და ჩვენ ნახეთ გამოთავისუფლებული შენობა, სადაც ამ ადამიანების ფილტრირება მოხდა. სხვა შორის რო იძახდნენ მე კიდე რომ აი ამ სისულელეს რო იძახდნენ კიდე რომ იქო იმათო სოფელშიო სახლი აქვთო. ჯერ ერთ-ერთი ჩვენ მაშინ კოჯრის სოციალური სახლი რო გავაკეთეთ, ფილტრირება. შედაგა საკუთა სამინისტრო ჩაერთო მაშინ და ვისაც ჰქონდა სახლი, ჩვენ არავიზი არ გვითქვია რომ ის შევასახლოთ იმაში. დაუმტკიცე შენ ყოველას ერთიანად რომ ასახლებ რა, კალაძის გარჩია, ვის ჰქონდა იქ სახლი და ვის არ ჰქონდა და ჩვენც არ ვამბობთ იმას რომ თუ ადამიანს მეორე სახლი აქვს და მაკლერი აქვს, იმას მეორე ფართი მიიღო. ეს ერთ. მეორე. რა საწყალი ეს ბიჭი საწყალი. აი ეს ფოტო დღეს ყოველ მეორე ადამიანს არ და. ეს პატარა ბავშვი არის, აი დღევანდელი საქართველოს. არ მინდა სახელი და გვარი თქვა რომ არაო, ეგო ესე იგი არ არისო გამოსახლებული აი ამ კომენტარში სუცერენ მე არ ვიცი იქეთ პირას კიდე უნდა დაუნგრია რამო რა ეკლესიაში დადიან სად გაიზარდნენ რა სკოლა დაამთავრეს რომ ამ ფოტოს რო ნახავ და მთავრობის გამართლება რომ მოგინდება ეს რაღაცა სპეციალური რას არის ხა 1000 პოლიციელი მიყარეს იქ ეს არის ის ზუსტად ხეცობა რომელიც სხვა შორის როდესაც თაბუკაშვილს ვიხსენებთ თაბუკაშვილიც იყო როდესაც 2006-ში არჩევნები პირწმინდად მოიგეს და ეს არის ის შეცდომები და ის დანაშაულები უბრალოდ რომელიც გამოიწვია ამ არჩევნების შედეგმა და ერთპარტიულობამ ხშირად როდესაც ჩვენ საუბრობთ ქვეყანას ჭირდება ამ მსგავსე მე გამახსენდა ეს თაბუკაშვილის არჩევნების შედეგია ეს რაც მოხდა ეს სტატისტიკა და ხვალზე გამაზე უარესები მოხდება ეს არის პირდაპირი გაგრძელება არჩევნების შედეგები რომ ჩვენ ყავს ერთპარტიული მთავრობა თორე რო იყოს ქვეყანაში მრავალპარტიული დემოკრატია, რა თქმა უნდა, ეს ნებოდა გამორჩეული. სხვა შორის მე ვიტყვი იმასაც. ბატონო დავით, სერგენკოს რო გავაკეთებინეთ მეთქი, რო დაგვეხმარა იმ სოციალური, რატო დაგვეხმარა? იცი, ეს იყო ის პერიოდი, როდესაც 2 წლის მანძილზე თბილისის საკრებულოში არ იყო უმრავლესობა. აა და ის არის. იყო ის ეგრეთ წოდებული კოაბიტაციის პერიოდი, როდესაც იყო მრავალპარტიულობა, არც კონცეფსს არ ჰქონდა აბსოლუტური უმრავლესობა, არც ნაცებს.
თორე დღეს ვინ გაგიკეთებს ამას ოპოზიციონერ დეპუტატს? ამიტომაც ნამდვილი დემოკრატია ზოგს რო გონია რომ ეს არის რაღაცა უბრალოდ საუბარი, რაღაცა ქიმერა, შეიძლება ამას უკეთესი ახსნა უნდა. ეს არის ზუსტად იმ უქონელი ყველაზე დაუცი აი ამ ორი ადამიანისათვის, რომელიც ახლა ეკრანზე ჩანს. მათთვის გარანტია იმისი, რომ ეს ველური კაპიტალისტი მფლობელები ვერ დაჭაგრავენ. ამის წვანე ფერის ვერ ატყო ბუჩა. და ხო გვესმის ეხლა რომ ამ ბინას რატო ყიდიან, რომ იქ რომელიღაცა ილია წულაიამ, ბაჩო ოდიშარიამ თუ რა, თუ რა ბექა ოდიშარიამ იმის მიმდებარე ტერიტორიაა და მე მიყვები აუცილებლად ამ ქონებას, ეს უახლოესში გამოტანილი იქნება კერძო აუქციონზე აუცილებლად და ქართული ოცნების რომელიმე მილიარდელი დეპუტატი იქ კანონიერად უნდა ითქვეს და იწყებს შენებლობას. ოღონდ ეს რომ კანონი არის და ამ ადამიანების ცხოვრება რომ უკანონო არის თორემ. კახა გითხრა, რა, აიყვა ბუსფელი ვარ რა. ეს არის აეროპორტის ტრასის მიმდებარე. იო, კი ვიცი. ეხლა ეს საწყლები ხო იცხოვრებდნენ, იცხოვრებდნენ 2 წელიწადში ვიღაცა რომ შერებობა დაიწყებდა 1-10000 მისცემდნენ. სუსტად ეგრე არის. ცოდვები არის. მაგრამ ეგ არის უკანონობა. ქევალება მიეცი რა. აი ხოცები წერენ კომენტარებს რომ ეგო თურმე უკანონობა არისო. ესე იგი მილიონერმა რომ მეორე მილიონი შოუს ეგ კანონიერია ჩვენ ქვეყანაში და იმ საწყალმა ადამიანმა რომ თავისი 12 წლის შვილს ლუკმაპური უშოვოს ეს უკანონობა არის. ეს ძალიან კარგი. ხერხდებიან ეს ქოცები რომ იცით აი ხალხო ქოცებო მინდა გითხრა რომ სახელმწიფო ორიენტირებული უნდა იყოს ადამიანს. თქვენ ამ საწყალ ადამიანებს აიზოლებთ რომ ორიენტაცია გააკეთონ ხელისუფლებას რომელსაც არ მოსწონს რომ იქ ცხოვრობს. ეს ზუსტად ისეთი ხაჯობა ესა. ეგ ზუსტად ისეთივე ლოგიკა არის, რომ მოდიან ხოლმე ბანკის აღმასრულებლები და რო ასახლებენ ადამიანს და წულუკიანმა რო თქვა რომ ესო კანონიერია, ხელშეკრულებას ხელი მოაწერესო. ნუ წულუკიანი იურისტი არ არის, რომ იყოს იურისტი შეიძლება იცოდეს, შეიძლება მაინც არ იცოდეს, მაგათ მაგრამ კონსტიტუცია დგას კანონზე მაღლა. და კონსტიტუციაში წერია რომ ყველა ადამიანს აქვს ღირსეული ცხოვრების პირი. ადამიანმა ხელშეკრულებაში შეიძლება ჩაწეროს და თავისი ღვიძლი გაყიდოს, მაგრამ ვიღაცა თუ ღვიძლს ამოაცილებს, ეს კანონიერი არ არის. ოცნებისთვის რა თქმა უნდა ესეც კანონიერი იქნება და იწყება კერძო სამართლებრივი აქტია, მაგრამ რუსებმაც კი გვაჯობეს, ეს ხო ინერ ნაძირლები არიან. რუსებმაც კი გვაჯობეს და კანონი მიიღეს, რომ ბანკს უფლება არ აქვს თელი სახლი წაიღოს. შვილების ფართობი იანგარიშება არ ვახსოვ 14-15% რომ ღამის გასათევი კონდეს. ყველა ქვეყანაში ლეგულირდება ეს ბანდავი. ველური კაპიტალიზმი და ელიტური კორუფცია იმ მასშტაბით, რაც არის დღევანდელ საქართველოში, მე ხა თლად აფრიკის კონტინენტზე ყველა სახელმწიფოს არ ვიცნობ და ლათინურ ამერიკაში, მაგრამ ევროპისა და აქეთ ჩვენ რაც გვესაზღვრება აზიის ამ ნაწილში არ არის არსად. არც რუსეთში, არც ბელარუსში და არც აზერბაიჯანში და ყველაზე დიქტატორულ ქვეყნებშიც კი. სამწუხაროდ საქართველო არის ევროპის კონტინენტის და მათ შორის პოსტსაბჭოთა სივრცის მაჩანჩალა. ხო ვისაც მაჩანჩალა. ნახეთ ეს მე არ ვიცი ჩემ ციფრებს არის უამრავი საიტი ან გულში შეგიძლიათ დაძიბნოთ ან სოფლიო ბანკის საიტი ნახოთ სოციალური და ეკონომიკური განვითარების პარამეტრების მიხედვით. საქართველო არის მაჩანჩალა, სადაც არის ყველაზე დაბალი ერთულ მოსახლეზე შიდა პროდუქტი, ყველაზე დაბალი ეკონომიკური და ყველაზე მაღალი უმუშევრობა, ყველაზე მეტი გადინება მოსახლეობის ტემპის, რომელი საბჭოთა პოსტსაბჭოთა რესპუბლიკა იცი თქვენ რომ მოსახლეობის 40% ემიგრაციაში შეცასულა. რომელი იცი? ახლა დრო არ ამჩება, არ შემიძლია რომ არა. რუსეთში 5 მილიონი დაიკლო მოსახლეობამ და ყოველდღე მოთქვამენ რუსულ ტოქ-შოუებში, ოღონდ 5 მილიონი 50 მილიონიდან რამდენი პროცენტი არის იანგარიში? 57-ია პრინციპ ჯანდაბას მაგათავე. კახა შემიძლია არა კითხვა ხლა. აღარ მახსოვს ვინაა. აა ხო ეს იმისი ისე მგონი იოსელიანის კურსელი არის ეს ვისა რა ქვია. კობახიძე და მაგრამ რა თქვა ისი ჩვენ მუშაობთ რაღაც ამდაგვარი სიტყვა რომ ოპოზიციაშიო ამ რა ქვია რადიკალური ოპოზიციაში ეს ანტიკონსტიტუციური მოწოდება არის. მუშაობთ, რომ დაიშალოს, თუ აფეთქდეს. ბრიყვიე ხა რამდენი ლაპარაკო მას მე მე რატომ კომპარტიის საქმიანობაში ჩარევა, თან რა რესურსები აქვს და მან დაზვერო აღავ და კონდაზვერო აღავ. ბანდო, მოდი პრაგმატულად. ხელისუფლების სიბრიყვე, რომელსაც არ მოყვება ძიმე შედეგები, მე ამას მივესალმები. მე არ მივესალმები დღევანდელ სიბრიყვეს, როდესაც ადამიანების გაუგებდურება მოყვება, თორე ირაკლი კობახიძის სიბრიყვეს და მის ცინის მოხსწყვება მხოლოდ და მხოლოდ ერთი შედეგი რომ უფრო მეტ ადამიანს გაუჩნდება ამ ქვეყანაში პროტესტი. თორე ეს რომ სიბრიყვე თავის დროზე შევარდანაძის ერთმა მინისტრმა თქვა, ზალოვანი ბლოკის მინისტრი იყო, რომ საქართველოს პარლამენტში აგენტურა მყავს. არიწოდა რომ სასამართლოს ნებართვა ჭირდება საერთოდ და პარლამენტში არ შეიძლება ოპერატიული მუშაობა და ზუსტად ასეთივე სიბრიყვეს რა თქმა უნდა ესენი იტყვიან. ეს არ არის ტრაგედია პირიქით. დღეს თუ ოპოზიციის ბოიკოტი შედგა, მე ფიქრობ ირაკლი კობახიძე ერთ-ერთი მათგანი არის, ვისაც უფრო მეტი მადლობა ეკუთვნის ვიდრე ოპოზიციური პარტიის ლიდერებს. მე ერთი რაღაცას მინდა კიდე ხაზი გაუსვა, რომ აი ხშირად ამბობენ ხოლმე ივანიშვილის ქველმოქმედებას და ნამდვილი ქველმოქმედება არის, როდესაც ეხმარები გაჭიროებულს. აბა.
შერო დაეხმარები ვიღაცა სპორტის თუ ხელოვნების გამოჩენილ მოღვაწეს, ზოგი ნიჭიერია, ზოგი უნიჭო არის და ამას მე არეკლამებ. ამას არ ეს არის ნუვორიშობა. ქველმოქმედება არის, როდესაც ეხმარები გაჭირვებულ ადამიანს, მაგრამ იმ საწყალ ადამიანს რო მამაშვილს რო დახმარებოდა, ამას ხო ვერ გაიგებდა ვერც ერთი ტელევიზია და ელიტარულ სალონებში ხო ვერ იჭორავდნენ ეს რო ბიზინამ რამდენი დაუნიშნა. ამიტომაც ის რასაც ივანიშვილი აკეთებს ყველაფერი სარეკლამოდ, რაღაცა ქალაქის ცენტრში აშენება, 900 სიუჟეტი, ეს არ არის ქველმოქმედება, არც დენდროლოგიური პარკი არ არის ქველმოქმედება, რომელიც მისი ოჯახის კერძო საკუთრებაში არის და ამასაც დღემდე ატყუებენ საზოგადოებას. ქველმოქმედი თუ მართავს ქვეყანას, შეიძლება რომ ეს 15 ადამიანი, რომელსაც რამდენი ჭირდება ჯამში სულ რო 18 ოჯახი არ დაჭდნენ, ქველმოქმედი რომ მართავდეს. ამიტომაც ეს მითები ივანიშვილის ქველმოქმედებაზე უნდა დასრულდეს, ეს არის კლასიკური ნუვორიში, რომელიც ფულს ხარჯავს თვით რეკლამაში. ვისაც გაინტერესებს, ხოლმე ძალიან კარგი ფილმი არის, რუსული გადაღება არის თუ ბრიტანული, არ ვიცი, მაგრამ რუსეთის ოლიგარხი ბერეზოვსკი პატრაკაცვილის წვილზე და აი ფული რო აქ და რო არიციან როსაც წაიღოთ და მთელი ფილმის მანძილზე არ მოახფიქრდებათ ერთხელ რომ დაუშვათ ვიღაცა გაჭირვებულს დაეხმარონ. აი ეს არის ივანიშვილი. ადამიანი რომელმაც დღევანდელი დღის ავტორი იყო და დღევანდელი დღის სანქცია გახდა. ვერანაირად ეხა რომელიღაცა ნიჭიერ თუ უნიჭო მუსიკოს თუ 5000 ლარს გადაუხდის, ქველმოქმედად ვერ შეიძლება ეს. ეს არის ადამიანი მოძალადე და ყველა ის 15 ოჯახი არის საქეთორი. ჩვენ ხო ვიცით რამდენი ოჯახია, მე ხა ბანკის გამოსახლებებზე დავდივარ და ათობით ათასი ოჯახი ყავს გამწარებული ივანიშვილის რეჟიმს და ათობით ათასი ოჯახი ყავს საერთოდ ეს ხალხი საიდან მოდიან, რო ვიცოდეთ. საიდან მოვიდა ეს ხალხი სახელმწიფოების ფენა? ეს არის ორი ძირითადი ფენა. ერთი, ვინც ივანიშვილის სხვა შორის ყველა კერძო ბანკი უკვე მანიფიდა. ეს არის მისი კერძო ბანკების მოსახლებული ათობით ათასი ხალხი და მეორე ფენა ეს არის ხალხი, რომელიც სოფლიდან დაიძრა. და იძახიან ახლა ჭკუა სასწავლიან, კიდე წავიდნენ სოფელში იცხოვრონ. წადი შენ ცხოვრე სოფელში. არის დღეს გააკეთა რაიმე ამ ხელისუფლებამ 8 წლის მანძილზე რომ სოფელში ცხოვრება ოდნავ მაინც ასატანი იყოს. შეხედეთ სოფლები დღეს რას ნიშნავს საქართველოს დავდივარ საარჩევნო კამპანიაში. იცლება განდავი, იმიტომ რომ ის რაც იყო სხვა შორის თქვენ ხშირად აგინებთ ხოლმე საბჭოთა ხელისუფლებას და მე ვიცავ ხანდახან ამ ნაწილს რაც შეეხება. მაგას აკონტროლებს. სოფელსა და ქალაქს შორის რა თქმა უნდა მაშინაც იყოს ხოლმე, მაგრამ ეს იყო მინიმალური. დღეს სოფელსა და ქალაქ შორის არის სხვაობა როგორც რაღაცა ნიუ-იორკსა და აფრიკის ჯუნგლებს შორის ეს თავისი ინფრასტრუქტურული პარამეტრები. ბუნებრივია რომ ის ხალხი გამოდის. რომ ისულდება და იურისტი ხარ და მე ხალხო გულწრფელად გევნებით, კახა გავიცანი 2004 წლის თებერვალი იყო თუ მარტი, მაშინ გამოვიდა კახა და გააკრიტიკა დაცმოზრობის რაღაც ქუშტურები და პოვიციეთ ეს მე უთხარი შემეთქი დატოვე მალე დაცმოზრაობას მეტი რაღაცა ეს პრინციპულობა და სიმართლის ის ქონდა მაშინ ყველა ვინც ბანო დავით მაშინ არ მოგწონდა ესეც ვინდა თქვა იმიტომ რომ ხანდახან გამოდიან ხოლმე და ისეთი ხალხი იძახიან რომ ნაცებთან ერთად როგორ გახარ საერთოდ რო არ მინახავს საერთოდ მიტინგზე ყველა ვისაც არ მოგწონდა მაშინ ნაცების მართლობა მათი ძალადობა იყო თუ უკანონო ყველა დღეს ვდგავართ ისევ ოპოზიციაში და ის ხალხი ვინც ეხა ვითომ გამონათებს იმიტომ მინდა თქვა არც ერთი არ მინახე ოპოზიციის აქციებზე არც ერთი სულ ყველა იყვნენ არც თალაკვაძე არც კობახიძე არც დინარაძე არც ზახარი არც ერთი შენი ეხა მართა ნუ მე ვთქვი ეს კორუმპირებული ესე იგი პილატეები თურმე ეხა რაღაცა უნდათ რომ თავი ჯანდაბას მაგათავი მე ეხა გულწრფელად გეუბნები დეტალურად ვაკვირდები ყოველდღიურ დინამიკას ეხა სადაც შეიძლება გუშინ ვალერი მყავდა აქ და შევთავაზე რაღაცა გონივრული უჩი მეთქი რომ გამოსავალი თვითონ მოაწყო ესენი არაფერს დღეს მივხვდი რა რომ აი ყველა მილიციონერი იქ ვინც იყო როგორც ის ლაშაია ლაპარაკოს ბიზინა იყო ყველა ის ბულდოზერი რომელიც აგრევდა საქმეს ექსკავატორს აი ეს ექსკავატორის ძოს მე არ მინდა რომ უბედურება დაგემართოთ მაგრამ ესე გააკეთეს ბაჭო ყოველ ღამე გნანში დამყავს მერვე მიკრორაიონში ცხოვრობს ერთი გოგო და იგი ისაა ხაბიშვილი აბსოლუტურად სწორად თქვა მაგ რაიონის რეალურად მოგებული მაჟორიტარია და იცის რომ ეგ ხალხიო ჩვენც არც ერთს არ მეუცია ხმა უცნებას მისცესო და იქ ერთი კაცი მე თვითონაც ტირო და გახსო თქვენ რომ რატო ხელი არ მომწყდაოდა ყველას მიადგებიან მართლა მიადგნენ მაგრამ ფაქს გეუნებით ხალხო აი მე მონათრეს ინჟინერ კალავიშვილი ბასილე კალავიშვილი ეკლესიას აშენებდა იქ და აი სამხედრო უაზი თუ რა მაზი დაეჯახნენ ამ ეკლესიის კარებს და გატეხეს და ის კაცი გენერალი იყო თუ რაცა იყო და მე აი იმის კრანის თუ რა ქვია ექსკავატორის ძოს ვეუბნები ცუდი რაღაცა მოგივათ რა აი იმ კაცსაც ეს გონი შვილიმა მოიკლა თავი თუ მოკლეს და თვითონ მე მგონი რაღაც საშინელება დაემართა არ შეიძლება
აი აშენებულის დანგრევა, ვანდალიზმი ხო ასე შეიძლება აშენებულის სწორი აქცენტი არის რომ ეძახიან რომ უკანონობაზე მაგაზე მინდა კიდე ჯერერთი თუ უკანონობა არის მაგ სახლის აშენებას ორი დღე არ ყოფნის. ხო, სამი თვე აშენებენ თუ არჩენებამდე არ დაუნგრიეს და აცალეს, ხო? ეს კანონიერია, მაგის გამო სოზარსუბარი უნდა ადგნენ და ჩასვან ციხეში მაგ დაპირების გამო, იმიტომ რომ ადმინისტრაციული კოდექსის მიხედვით კანონიერობა არის ასეთი. მუხლი. აბატეთ რა ხალხო, რა პოლიციელებო, ადამიანები ხართ, თქვენ ხალხმა ნაგავი გიწოდათ. აი დაუკვირდით რა, აი ამ ადამიანებს ევძვით. ასაკოვანი კაცი. კაცი, ეხლა აი ვინც ეს ხალხი გამოასახლეთ, დალიეთ ოჯახის საძგეგძელო და 500